დღესდილიდან ბორჯომის ცენტრში გარემო მოვაჭრეებს ვაჭრობა აეკრძალათ. გაფრთხილება ქუჩაში ვაჭრობის შეწყვეტის შესახებ ორი დღით ადრე მიიღეს. Მოგვიდა ფურცელი და შეტყობინება, რომ გაგვითავისუფლებინა ქუჩები და თქვენ სადაც გნებავთ იქ წადითო და მე ნუ მაქვს ახლა საშუალება რომ წავიდე, მაგრამ აი ესაც ცოდავი ხალხი რომელიც ქუჩაში დგას მართლა ბრძოლა არსებობისთვის რომ ოჯახები გადაარჩინონ, აი ამ ხალხს რა ეშველება, თორე კარგი კი ბატონო მე ამოვედი, შევიწროდეთ მაღაზიაში ჩივალ, არა პრობლემა, მაგრამ ხალხის მდგომარეობაში და ცხო უნდა შევიდნენ დედა, რა ვიცი. ანუ დღეს მოვიდნენ და გითხრეს. გუშინ იყვნენ დედა, გუშინ და აყარეს ხალხი და დღეს ჯერჯერობით იყარიან ხალხი თვითონ ასულები ახლა. Გარემო ვაჭრეებმა დღესვე ბორჯომის გამგებელთან შეხვედრა მოითხოვეს. შეხვედრა მუნიციპალიტეტში დახურულ კარს მიღმა ხმაურის ფონზე მიმდინარეობდა. გადაღების საშუალება არ მოგვეცა, თუმცა სხდომათა დარბაზიდან გამოსული გარემო ვაჭრეების შეფასებები მოვისმინეთ, როგორც ჩანს შეხვედრა კონკრეტული შედეგით ვერ დასრულდა. Ყველანაირად გზღუდავენ, რომ არ ივაჭროთო. Მეუბნებით, რომ აი მანქანებიდან მივაჭრეთ, მაღაზიაში შევალჩი. Მეუბნებიან ბაზარში ჩადით, ბაზარში იქ ხალხი არ მოდის. ჩვენთვის არავის არ სალია რა აი. Პური თულ ძლის ვიღებ. სამი ლარი მინდა გავაკითხოს, რომ პური ვიყიდო მარტო. მარტო პურდო, დანარჩენ მე ვერ ჩაგარყიდო, ვერაფერს ვერ ვყიდულო. საწოდავად ვარ. Პირდებიან აგერა 5 წელია რაც ავაჭრო, გამოგიყოფთ ადგილსა, მაგრამ საწალი ხალხისთვის არ ყოფილა და არც იქნებიან. Arasodesa. Საწალ მე იმ ბაზარში წავალ. Una მომიკუდო, საწალ ჯავჯერო, ბავშვი მარტო პური მიუტანო. Alternativat, გამგებელმა გარემო ვაჭრეებს ჩარხის წყლის ბაზარი შესთავაზა. Იგი ამბობს, რომ ქუჩაში, სადაც ვაჭრობა მიმდინარეობს, ანტისანიტარია. Ზუსტად ის მიმდებარე ტერიტორია, რაც არის, სადაც ავტობუსები ჩერდებიან და გაჩერებებია სამაშუტო ტაქსების, ნუ სავსეა ვირთხები, ქვეწარმავლები და ნუ ისეთი ანტისანიტარია, რომ რაღაცა უბედურება აუცილებლად მოხდება. Ანუ ვიღაცას დაკბენენ, ანუ ვიღაცა იმ გარეთ ტროტუარზე ნადები რაღაც პროდუქტით მოიწამლება და ამიტომ ჯობია რომ პრევენციის მიზნით დროულად ამ მოქალაქეებს თავი მოუყაროთ ერთ ადგილას, მით უმეტესთან რომ ეს დიდი პროცენტი გარემო ვაჭრების ბორჯომის რაიონის ვიდრე არიან, ჩამოსულები არიან, მესმის მათი მდგომარეობას, მაგრამ წესი წესია და ყველამ რაღაცა წესის და კანონის მიხედვით უნდა ვიცხოვროთ. გამგებელი ბაზრის ადმინისტრაციასთან შეხვედრას და მოვაჭრეებისთვის მინიმალური გადასახადის დაწესების მოთხოვნას გეკმავს. შეხვედრა მექნება ბაზრის ადმინისტრაციასთან და ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ მინიმალური ფასები დაუწესდეთ მათ დასაწყისისთვის, მაინც რომ რაღაცა თავისი საქმე წინ წაიგდონ ვაჭრობის, იმიტომ რომ სპეკულაცია არის იმით, რომ იქ ძალიან დიდი გადასახადია, ჩვენ ამას ვერ გადავხდით, ამდენი მოგება არ რჩება და ასე შემდეგ. ასე რომ ხვალიც უკვე იმედი მაქვს, რომ ყველაფერი გარკვეული იქნება ადმინისტრაციასთან, ადმინისტრაცია მინიმალურ თანხაში მათ გადასახადს დაუწესებს. Რა იქნება ხვალ, გაგრძელდება თუ არა მოლაპარაკებები მხარეებს შორის? გადავლენ თუ არა გარემო ვაჭრეები ბაზარში და შეწყდება თუ არა ქალაქის ქუჩებში ხილით, რძის პროდუქტით და ბოსტნეულით ვაჭრობა? ტელეკომპანია ბორჯომი ხვალ დილიდან ამ თემაზე მუშაობას ისევ გააგრძელებს.